Yeah, I saw it. Kerry Saddam, Karis would hear me, Martavis, Sakatus Mindashevaco. Sired, Sanam Chen Satshoris is successful the visa obreved it. Damoditekla Chen es Saubari Kadavitanut. Და ახლობით იმ პერიოდში როდესაც ზლავრად არის ქართული ტრადიცია შემდგომში უკვე საწყისები შემდგომში ქართული ტრადიციული საცხოვრებელი საწყისები როდესაც აქვს ჩვენ ჩამოყალიბებული ამ კარარაქს მინდა დაუბრუნდე და აი ამ სლაიდის მიხედვით ვიმსჯელოთ ხო რა ადგილი რომელი ადგილი მიიჩნევა კარგ სამუშაოდ პირველ რიგში უნდა იყოს მზისგული. მზისგული და რაც შეიძლება მზე თავისი ცხოველყოფილი სხივებით, ულტრაიისფერი სხივებით უნდა უდგებოდეს იმ ეზოყურეს, სადაც ესა თუ ის მოსახლე ცხოვრობს. და აი ესეთი ესე იგი მზიანი ადგილი მიიჩნევა კარგ სამუსახლოდ. შესაბამისად ეს არის შედარებით სამხრეთზე ორიენტირებული მხარე, სადაც მზის ესე იგი აისიდან დაისამდე მზე უყურებს ეზოყურეს. ეს უმთავრესი გახლავთ საცხოვრისის საცხოვრებელი ადგილის შესარჩევად. ესე წევლად გაიგიათ ადამიანის დაწევლა რომ და შენ მზე შენ ეზოში არ ჩამოიხედა მზემო. ესე ამაზე უდიდესი წევლა რა უნდა იყოს? ერთი მზესთან არის ასოცირებული ცხოველყოფელი ძალა და იცით თქვენ რომ ის შემდეგ უკვე მაგალითად ქრისტიანულ მსოფლმხედველობაში მზე ფალთან არის გაიგივებული და ნუ ეხლა ძალიან დიდი თემა, მაგრამ მზეს რომ უზარმაზარი დატვირთვა ჰქონდა პრაქტიკულის და სულიერიც საერთოდ ყოფაში, ეს არც არის სადავო. და ესე იგი მზე მზიანი ადგილი უნდა ყოფილიყო, მზისგული უნდა ყოფილიყო. ესე იგი უნდა ყოფილიყო ორიენტირებული საცხოვრისი სამხრეთზე. სამხრეთზე და აქედან გამომდინარე შემოსასვლელი მხარე, აი შემოსასვლელი მხარე, საცხოვრებელში შესასვლელი მხარე იყო სამხრეთიდან. სამხრეთიდან და ახლა ეს ზეთხეთში უკეთესად ჩანს, ეს ზეთხეთში უკეთესად ჩანს და საცხოვრებლები მტკვარ-არაქსის პერიოდში და შემდეგაც ძირითადად იყო სამხრეთზე ორიენტირებული. Да, როდესაც სოფელი გაშვილი იყო სამხრეთ ფერდზე, ის ითვლებოდა ну, კარგ დასახლებად და უფრო ასე ვთქვათ, შედარებით ყველაზე უფრო მისაღებ საცხოვრებელ ადგილად სამხრეთი ფერდი იყო მიჩნეული. Да, ესე იგი, სამხრეთიდან შევდივართ და უყურებთ პირდაპირ კერას. ესე იგი, კერა უყურებდა შემოსასვლელს. კერა შემოსასვლელს უყურებდა და ესე იგი აი ხლა კარგათაც ჩანს ხო და ეს ანთროპომორფული ღვთაება ეს ზედადგარი მაგრამ მას ანთროპომორფული გამოსახულებები ამკობს და უყურებენ სწორედ შემოსასვლელს და როდესაც შემოდის საცხოვრებელში გინდა ჩინაური და განსაკუთრებით გარეული აი სწორედ ის უყურებს სწორედ აი ამ კერას უყურებს კერას და შესაბამისად აი ამ ოჯახის ღვთაება მას ეგებება და ამიტომ არის ახლა მშვიდობას რო უსურებენ რო შედიან ოჯახში და მშვიდობა აქაურობას და შესაბამისად სიმშვიდე სიწყნარე აი ამ კერას აი ამ ოჯახის ფუძის ანგელოს ეს ეთნოგრაფიულ ყოფაში მისალმების ფორმაც არის და ну ახლა ეს არც არის განსაკუთრებით სალაპარაკო ეს ჩვეული ცხოვრების წესი გახლავთ. Ну, შედიხარ საცხოვრებელში, შესაბამისად, ჩვენ შედიხარ ოჯახის ფუძის ანგელოზის მფარველობის ქვეშ და აქედან გამომდინარე, ესე კერა და შემოსასვლელი ერთმეორეს უყურებს ყოველთვის. ეხლა ეს ძალიან დიდი ამაზე ჩვენ თალკე ვისაუბრებთ, როდესაც ვისაუბრეთ აი შემდეგ ლექციაში თალკე
ვისაუბრეთ საცხოვრებელზე, როგორც ტაძარზე, რომ სახლი, სახლში ადამიანი ოჯახურ ღვთაებასთან ერთად თანაარსებობდა, ფაქტიურად სახლი არის ღვთის სახლიც. Და აი ამის მაგალითი იყო ჩვენ, როდესაც აი აქ მე მოვიტანე ეს ინტერიერი ჩათალხურის, ესე იგი ნეოლითური დასახლებიდან, აი იქ განსაკუთრებით ძლავრად ჩანს და თვალნათლივ ჩანს, თუ როგორ და რა დოზით თანაარსებობდა ადამიანი ღვთაებასთან და ფაქტიურად ის ღვთის გარეგან თავს არც აყენებდა არასდროს. ხო, ახლა მაშინ სადამე ეს რეზუმერება რომ მოვაქნა დასკვნის სახით, რომ აღინიშნოს, მე მგონი უპრიანია ის, რომ ესე იგი შინ და გარე სამყაროება დაყოფა სივრცისა უძველეს დროს ხდება, როდესაც ესა თუ ის სოციალური ჯგუფი იმკვიდრებს უკვე საკუთარ საცხოვრებელ ადგილს და აქ შემდეგ იგება საცხოვრებელი სახლი, ამ სახლში შიდა სივრცე შინაურის თავშეყრის ადგილია, შემდეგ ეს რაც უფრო ტრადიციულია და რაც უფრო ძლიერია სამოსახლო, მით უფრო შესაბამისად სიძლიერე უფრო ნათელი აი ამ სოციალური ერთეულისა, და ეს მიდგომა განსაკუთრებით ნათელია სწორედ მაშინ, როდესაც ხდება დამჯდარ ცხოვრების წესზე გადასვლა, ესე იგი როდესაც მიწათმოქმედება განსაკუთრებით ხდება მთავარი წარმართველი და ადამიანი წარმოებელია, და ის უკვე ითავისებს შინადან გამომდინარე შინაურ და სივრცეს, და შესაბამისად ეს შინაური სივრცე რაც უფრო მომცველია და შემდეგ ეს სამშობლოს ცნებაც სწორედ აი ამ პერიოდში უკვე ყალიბდება და განსაკუთრებით აქტუალური ხდება, და მისთვის ეს გარემო სადაც ის ცხოვრობს ესა თუ ის ადამიანი, ხო, და შემდეგ სოციალური უფრო დიდი სოციალური ჯგუფი მის ნაწილად მიაჩნია თავი. აი ახლა უცებ ჩვენ როდესაც აი რო გავიცანოთ ქართულ აგეოგრაფიაში, ხო, ეს სტატი მცხეთას ეკითხებიან, ვინ ახარო კია, რომელი მიწისა ხარ ეკითხე, რომ ამ დროს ის ამბობს, რომ მიწისა არშაკეთისას ვარ, ისე იგი არშაკეთისა ვარო, იმ მიწის ნაწილია, იმ ადგილის დედის, იმ საცხოვრისი, საიდანაც მისი ჯიში და ჯილაგი მოდის, იმის ნაწილია ის. იმის ნაწილია, და აი სწორედ ეს არის გათავისება სამკვიდროსი, საკუთარ თავის გათავისება სამკვიდროსთან და მის ნაწილად მიჩნევა, და სწორედ ეს შინ და გარე, რომელიც პირველ საცხოვრებლებში ჩვენ გვაქვს, შემდეგ როგორ ხდება შინაური და გარეული, აი ეს განსაკუთრებით ნათლად ჩანს სწორედ აი ამ საცხოვრებელში და საცხოვრის ფენომენში ეს ნათლად აირეკლება. შემდეგ ლექციაზე ჩვენ ვისაუბრებთ სწორედ საცხოვრებელზე, როგორც ტაძარზე, აქედან გამომდინარე, და როგორ ხდება ესე იგი შიდა ღვთისმსახურება, შემდეგ როგორ ხდება უფრო ფართე, უფრო ფართო არეალზე როგორ განიფინება, როგორც შინა განიფინა შინაურად და შენიანი გახდა და უკვე სისხლისმედირი ესე საერთოდ ეროვნულ ცნობიერებაში რო გადადის, აი ასე ხდება შემდეგ შიდა ღვთისმსახურება, ის არის საერთო ეროვნული ღვთისმსახურების ნაწილი. აი ამაზე უკვე შემდეგ ლექციაზე ვისაუბრებთ. Madrulup, uradığı bir tüyüsü.